ვირუსი, რომლის დასამარცხებლადაც სრულიად მსოფლიო გაერთიანდა. COVID-19, რომელიც 2019 წლის ბოლოს ჩინეთში დაფიქსირდა და 3 თვეში გლობალურ პანდემიად იქცა. ახალი კორონავირუსის გავრცელების ქრონოლოგია ჩინეთიდან საქართველომდე ნახეთ სიუჟეტში. 2019 წლის 10 დეკემბერი ჩინეთის ქალაქი ვუჰანი და ზღვის პროდუქტების ბაზრობა. ეს სწორედ ის ადგილია, სადაც თავდაპირველად კორონავირუსის პირველი შემთხვევა დადასტურდა. ჩინური მედიის ინფორმაციით, ქალმა, რომელიც თევზს ყიდდა, თავი შეუძლო იგრძნო, ადგილობრივ სამედიცინო დაწესებულებას მიმართა და ეპიდემიოლოგების მიერ შესწავლილ ანალიზში კორონავირუსი, ანუ COVID-19 დადასტურდა. Wall Street Journal-ის ვერსიით, სწორედ ასე გახდა ზღვის პროდუქტების გამყიდველი ვეი გუქსინი კორონავირუსით დაინფიცირებული პირველი პაციენტი, რომელსაც ვირუსი ცხოველისგან დაახლოებით ოქტომბრის ან ნოემბრის თვეში გადაედო. საშიში ვირუსი ჩინეთში ელვის ისწრაფით გავრცელდა, ასევე სწრაფად გავრცელდა სამხრეთ კორეაში, შემდეგ იტალიაში და მოგვიანებით მსოფლიოს ყველა წერტილი მოიცვა. 30 იანვარს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ COVID-19 ჯერ გლობალური საფრთხე უწოდა, 11 მარტს კი მსოფლიოში საერთაშორისო პანდემია გამოცხადდა. მაშინ, როდესაც ჩინეთში კორონავირუსით ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა შემთხვევები მკვეთრად იკლებდა, რიცხვები დრამატულად იზრდებოდა ევროპის ქვეყნებში. ეპიდემიამ ყველაზე მძიმე სურათი იტალიაში შექმნა. დაიკეტა სკოლები, რესტორნები, კაფე-ბარები. ბოლო მონაცემებით იტალიაში გარდაცვლილთა რიცხვი 18,000 აჭარბებს, ხოლო ინფიცირებულთა რიცხვი 150,000-მდეა. კორონავირუსისგან დაცული ვერც ერთი ქვეყანა აღმოჩნდა. იტალიის შემდეგ ვირუსი სწრაფად გავრცელდა ესპანეთში, გერმანიაში და საფრანგეთში. მკაცრი ზომების გატარების მიუხედავად COVID-19 გავრცელდა საქართველოში. ჩვენს ქვეყანაში ინფიცირების პირველი შემთხვევა 26 თებერვალს დადასტურდა. პაციენტი ირანიდან ჩამოსული საქართველოს მოქალაქე იყო. მან საშიში ვირუსი უკვე დაამარცხა და კლინიკიდან გაწერეს. ისევე როგორც მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში, საქართველოში საგანგებო მდგომარეობა 21 მარტს გამოცხადდა. შეიქმნა უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭო, რომელიც 24 საათის განმავლობაში საგანგებო რეჟიმში მუშაობს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ქვეყანაში სრულად შეწყდა საჰაერო მიმოსვლა. დაიხურა საბავშვო ბაღები, სკოლები, კაფე-ბარები, რესტორნები, დაიკეტა აგრარული ბაზრები და აიკრძალა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები. 21 საათის შემდეგ მოქმედებს კომენდანტის საათი, რომლის ფარგლებშიც მოქალაქეებს ხამით გადაადგილება ეკრძალებათ. მარტი უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით ქვეყანაში კარანტინი გამოცხადდა. 31 მარტს ქვეყნის 5 ქალაქში მაღალი ეპიდემიოლოგიური რისკის გამო პირთა გადაადგილების კონტროლისა და მოქალაქეთა ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმების მიზნით თბილისის, ბათუმის, ქუთაისის, რუსთავის, ზუგდიდის, ფოთის და გორის შესასვლელებში საკონტროლო გამშვები პუნქტები მოეწყო. გორის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 5 ბლოკპოსტია განთავსებული.
ადგილზე არსებულ ვითარებას შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად თავდაცვის სამინისტროს ძალები აკონტროლებენ. ხდება მოქალაქეების თერმოსკრინინგი და ქალაქში შემოსვლელი და გამსვლელი ავტომობილების დეზინფექცია. 24/7-ზე მუშაობენ ექიმები. ამ ეტაპზე გორის მუნიციპალიტეტის მასშტაბით საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრში 8 სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფია. უწყებაში განმარტავენ, რომ ეს რიცხვი გამოძახებების მოთხოვნებს სრულად აკმაყოფილებს. ქვეყანაში ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება თვითიზოლაციის წესების დარღვევა. საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში უკვე შევიდა ცვლილება, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში კარანტინის თვითიზოლაციის წესის დარღვევა გამოიწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 3,000 ლარის ოდენობით და იურიდიული პირის დაჯარიმებას 15,000 ლარის ოდენობით. კორონავირუსის შესწავლა ეპიდემიოლოგებმა მსოფლიოს მასშტაბით უკვე დაიწყეს. მეცნიერები ამბობენ, რომ COVID-19 ადამიანებზე სხვადასხვანაირად მოქმედებს და ეს დამოკიდებულია ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ვირუსი ადამიანიდან ადამიანზე ჰაერწვეთოვანი გზით ვრცელდება. კორონავირუსთან საბრძოლველად რეკომენდაციებთან ერთად სოციალურ ქსელში ყალბი ინფორმაციებით ვრცელდება. მაგალითად, არასანდო წყარობით გავრცელებული ინფორმაციაში წერია, რომ ალკოჰოლური სასმელების დიდი რაოდენობით მიღება კორონავირუსს კლავს. თუმცა ჭარბი სპირტიანი სასმელის მოხმარების შედეგად ირანში რამდენიმე ათეული ადამიანი გარდაიცვალა. მითია ისიც, რომ COVID-19-ისგან ადამიანს ნიორიან რაიმე ტიპის ანტიბიოტიკები იცავს. ამიტომ ექიმების საზოგადოებას მოუწოდებენ, რომ მხოლოდ მსოფლიო ჯანდაცვის მიერ გაცემული რეკომენდაციები გაითვალისწინონ.